წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, სიტყვა ანტიქრისტეზე, ნაწილი მეხუთე. მაშინ მწარედ ატირდება ყოველი სული, მაშინ ყველა იხილავს, რომ აუწერელი მწუხარებისგან ითრგუნება დღე და ღამ. ყოველივე ამას ისიც დაემატება, რომ ადამიანების საკვებს ვერ იყიდიან, რათა შიმშილი მოიკლან. ხეცის ბრძანებით უწყალო, სასტიკ ზედამხედველებს დააყენებენ ადგილებზე და ვისაც მხეცის ბეჭედი ექნება დასმული შუბლზე ან მარჯვენა ხელზე, მხოლოდ იმას დაართავენ ნებას ცოტაოდენი სურსათის ყიდვისა, რაც მოიძებნებ. მაშინ ჩვილი ბავშვები დედების წიაღში დალევენ სულს და დედებიც დააკვდებიან თავიანთ შვილებს. კაცი ცოლთან და შვილებთან ერთად მოკვდება სავაჭრო ადგილზე და მათ კუბოში ჩამსვენებელი და დამკრძალავი არ ეყოლებათ. ქუჩებში დაყრილი გამების სიმრავლის გამო სიმყრალე გავრცელდება ყველგან და ჰაერი შეიბილწება, რაც საშინლად შეზარავს ცოცხლებს. დილით ყოველი ადამიანი ვაებითა და დიდი მწუხარებით აღმოსთქვამს, როდის დადგება საღამო. იქნებ ღამით მაინც მოვისვენოთ. საღამოს მწარედ იტირებენ ყოველი და თავისთვის იტყვის: ნეტავ მალე გათენდეს, იქნებ ამ ტანჯველ მწუხარებას დავახციოთ თავი. მაგრამ ვერსად გაექცევი კაცი, ვერსად იპოვის თავშესაფარს, შფოთსა და მღელვარებას მოუცავს ყოველივე, სოღაცა და ხმელეთიც. ამიტომაც გვამცნევს უფალი: ღვიძარე იყვენით და დაუცხრომლად ილოცევდით, რომ მწუხარებას დავახციოთ თავი. ყველანაირი უბედურება შეაჭირვებს იმ ხანებში ადამიანებს: სიმყრალე ზღვაზე, სიმყრალე ხმელეთზე, შიმშილი, მიწისძვრები, ხელვარება ზღვაზე, ხელვარება ხმელეთზე, საშინელება ზღვაზე, საშინელება ხმელეთზე. უამრავი ოქრო ვერცხლი და აბრეშუმის ტანსაცმელი აღარავის მოუტანს სარგებელს იმ მწუხარების ჟამს, არამედ ყოველი კაცი ნეტარ ყოფს მიცვალებულებს დამარხულთ მანამ, სანამ დედამიწაზე ეს უმძიმესი მწუხარება დაისადგურებდა. ქუჩებში დაყრიან ოქროსა და ვერცხს და მათ აღარავინ შეეხება, რადგან ყველაფერი საძაგელი იქნება. ყველანი სასწრაფოდ გაიხიზნებიან, რათა თავი შეაფარონ, მაგრამ მწუხარებას ვერსად დაემალებიან. პირიქით, შიმშილს, შიშსა და სიმძიმელს ისიც დაემატება, რომ ხორცის მჭამელი მხეცები და ქვეწარმავლები შეუქმნიან საფრთხეს ადამიანებს. ყველანაირი ჭირი დათრგუნავს მათ იმ ხანებში: შიში შინაგანა და ძრწოლა გარეგნულად, გვამები ქუჩებში დღე და ღამ, სიმყრალე ფოლორცებზე, სიმყრალე სახლებში, შიმშილი და წყურვილი ფოლორცებზე, შიმშილი და წყურვილი სახლებში, გმინვა, გოდება ფოლორცებზე, გმინვა, გოდება სახლებში. ყველა ქვითინებს, ყველა მოთქვას ერთმანეთთან შეხვედრისას: მამა, დედა, ძე და ასული. მეგობრები ქუჩაში ეხვევიან მეგობრებს და იქვე აღესრულებიან. ძმები გულში იკრავენ ძმებს და კვდებიან. ყოველი ხორციელის პირისახია მშვენიერება, დაჭკნება და ადამიანები მიცვალებულებს და ემსგავსებიან. საზიზღარი და შესაძაგი გახდება ქალის სილამაზე. ყოველი სხეული ჩამოხმება, ჩამოდნება და კაცობრივი გულის თქმა დაიშრიტება.